ცხოვრების შეცვლის პირველი დილა აი ერთი ზემოტივირებულად იწყება. მე და ჩემმა მეგობარმა დავიწყეთ სტარტაპი, ონლაინ სათამაშოების მაღაზია და შეძენილი პროდუქტები ახლა სასაჩუქრედ უნდა შევუფუთოთ, რომ ჩვენი პატარა მომხმარებელი ძალიან გავახაროთ. მე მკუთხვი რო გიყვარვარ? არა. ეხლა დაგესწრებთ გადაღებების პროცესს, რომელიც შემდეგ დაიდება ჩვენი ონლაინ მაღაზიის გვერდზე. ასე გამოიყურება ბავშვთან ერთად გადაღებები. ეს ბავშვი ხელს გუშლის, მაგრამ უხდება. მოდი, მოდი. მოდი. სად მოვიდე? და რა გავაკეთო? აბა ამაყენე და მეხმარე ეხლა რო ავდგე. მე კეთილიდან მივდივარ საბურთალოზე, რომ მომხმარებელს ჩავაბარო თავისი ამანათი, რომელიც ჩვენთან შეიძინა. გუშინ უნდა მიეღო, მაგრამ შეგვეშალა რაღაცა შეცდომა დავუშვით და ისე მოხდა, რომ კურიერს ვერ გამოვატანეთ დღეს და ამიტომ ჩემი ფეხით მივართ მე. ესეც ასე დღევანდელმა დღემ ნაყოფიერად ჩაიარა. საკმაოდ მოტივირებული ვიყავი. მინდოდა რომ ვიდეობლოგი ამივიწყო და ესეც გარკვეულ მოტივაციას მაძლევდა, რომ ყოჩაღად ვყოფილიყავი დღეს, ასე რომ მე მგონი კარგი სამოტივაციო რაღაც მოვიფიქრე. მეგობრები, მან ჩემთან მოსულები ეხა სასიამოვნო და კარგი დღე გამოვიდა. ეხა ერთი სული მაქვს, რომ ეს ვიდეო დავდო და ყველამ თავიდან მაქოთ.